ბარიერ დაბრუნდა კვლავ პირდაპირ ეთერში რეკლამის შემდეგ და გიორგი ხაბურძანიას უნდა დაუსვა პირველი შეკითხვა. მე დავანო ესე გიორგი, რომ კვლევაში საუბარი იყო მიღწევებზეც, რასაც თვლის მიღწევად თვლიან ჩვენი მოქალაქეები. ოსხაში გამოკითხულა დიდი ნაწილი, 2400 ადამიანი გამოკითხეს ამ კვლევის ფარგლებში. მათ შორის საუბარი იყო ჯანდაცვაზე და საუბარი იყო სიტყვის თავისუფლებაზე, ასევე ქალების უმცირესობების უფლებების მიმართულებით. მე მაინტერესებს ამ ნაწილში, პირველ ნაწილში გავიგე, რომ იზიარეთ მოქალაქეების დიდი ნაწილის პოზიციას. აი ამ ნაწილში ეთანხმები თუ არა? ახაც ვეთანხმები, რომ ანუ ამ ხელისუფლების მიღწევა ფულის ხარჯვა არის და ამ შემთხვევაში ფულის ხარჯვა ჯანდაცვის მიმართულებით არის, ხო? ანუ ხო, თუმცა მოგვიანებით პრინციპში აღიარეს თვითონაც და შემდეგ დაიწყო გამოჩნა. არა, ჯანდაცვის პირდაპირ გეუბნები, ჯანდაცვა მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის. და ანუ კარგია, არ არის ცუდი, მაგრამ არ ვარგა რომ ფულს. მაგრამ არა, მაგრამ შემოსავალიც უნდა უზრუნველყო იმდენი, რომ ეკონომიკაში არ კონდეს ამხელა ჩავარდნა რა. ანუ გაქ ლარი შემოსავალი და ხარჯავს სამ ლარს, ანუ აი ეგ მომენტია, ან ეს ამის დისბალანსი არ უნდა მოხდეს, რომ ეკონომიკური კოლაფსი არ გაიწოდო, ხო? ეს ძალიან მარტივია და ამ შემთხვევაში ეს არის, ხო? ანუ რეალურად ხა ჯანდაცვა როგორია, ხო? ანუ აქ მოწყვეტილი ჯგუფებია საარჩევნო და ასე შემდეგ და ანუ როცა სოციალური მიმართულებით სიდუხჭირეა, როცა რა ვიცი, ჯანდაცვა სჭირდება პირველად ჯანდაცვა ადამიანს, ხო? ამ შემთხვევაში როცა შენ ამას ამ ფულს არიგებ ისე როგორც ანუ უმეთვალყურეო და ასე ვთქვათ და ზედამხედველობა არ ხდება, ხო? ხდებით როგორც ხდება, ანუ წინა არჩევნო დიმატებს ასე ვთქვათ ბენეფიციართა რაოდენობა არჩევნებს როგორც კი მოშებია ეგრევე უხსნია, ხო? ანუ მოქალაქეებისთვის, ეხლა მე მესმის თქვენ რასაც საუბრობთ, მოქალაქეებისთვის ეს არისო პოზიტიური ნაბიჯი, მიუხედავად იმისა რომ თავადაც მიხვდნენ რომ ფული იხარჯებოდა ძალიან ბევრი და დაიწყეს შემდეგ უკვე ეს ამ მოდი მოქალაქეები ხა რაღაცა ნაწილი ამ ყველაფერს ითვალისწინებს და აკვირდება და ფიქრობს რომ ეს შეიძლება ცუდი იყოს რაღაც თვალსაზრისით, მაგრამ მოქალაქეობის ეხლა თუ გავითვალისწინებ მგონია რომ ნაკლებად დაიჭერდნენ. ხო, მოქალაქეები არ ფიქრობთ ასე. აი წინა საარჩევნოდ იზრდებაო ბენეფიციალთა რაოდენობა და მერე იკლებს. ყველანაირ ყოლევით ჩანს იქ. წინა საარჩევნოდ რომ მიხვიდე ოპერაციას დაგიფინანსებენ 70%. თუ არ გაქვს საშუალება ის 30%-ით შეიძლება გამგეობამ დაგიფინანსოს ადგილობრივ თუ გაქვს სოციალური შემწეობა დანიშნული. ან თუ ხელფას ისა ფულად არიღებს სოციალურ დახმარებას, მაგრამ გაქვს სტატუსი. კითხვა მაქვს. არჩევნების შემდეგ რომ ისულა, თუნდაც შენი ნომერები არ ფინანსებენ. მარტივად მე გეტყვი მაგას, კვლევა მაქვს ჩატარებული, კვლევა გვაქვს ჩატარებული, რომ ნეგეუნები რა კვლევის პასუხებს რა. წინა საარჩევნოდ გახარჯავენ მთლიან ბიუჯეტს. არჩევნები ამ წინა საარჩევნოდ რაც არის, ყველა არჩევნებს არჩევნები არ მომხდარა, როდესაც ციფრებს გამოგიგზავნით და ერთი პრეცედენტი არ მომხდარა, როდესაც ოპერაცია გჭირდება გეგმიური და არ დაუფინანსებია სახელმწიფოს. როგორ პასუხებს გამოგიგზავნით? შეგიძლია მოიძიო ჩემი ამ ნაშრომები ჯანდაცვის სამინისტროზე წერ 4 წელია თითქმის. ვებძვი მასში არსებულ კორუფციასაც და ვიკვლევ დადებით ფუნქციებსაც და ეხა. ხო, არ იკვლევ ესე იქნება. ვერ დამაჯერებ მაგას. როგორ გითხრა, არ დაგიფინანსებ. ეხა, არ ვაბ ჰაერზე მოტანილ ციფრებს კაცო გეუბნები. გამგეობა მერია ჯანდაცვის სამინისტრო რო ავიღოთ, წინა საარჩევნოდ არის უფრო მეტი გაცემული თანხა, არჩევნების შემდეგ ბიუჯეტში თანხა არ არის. ამას წერენ მოქალაქეებს და მოქალაქეები ვერ ჩივიან 70%-ს გიფინანსებს ოპერაციას და წინა საარჩევნოდ გავიგე რომ ხო და გიფინანსებს წინა საარჩევნოდ უფრო მეტად გიფინანსებს და მე აღარ არსებობს, არ არსებობს. როგორ არსებობს და არსებობს? ჯავახიშვილის ქუჩაზე მიდიხარ, უცნობი ადამიანი აბარებს შენ და დაასრულებ, ხო? ასე თქვა რომ 25%. ირაკლი, ეს იმას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ უშავ დარჩენების წინა პერიოდი რომ ყოფილიყო შეიძლება ეს 50-60%. უფრო აქტიურია, რა თქმა უნდა, ყველა განაცხადი რომელიც შედის და თქვენ ნაიცოდეთ და დარწმუნებული მაყურებელმა იცის, ჯანდაცვის ამის ფოიეში ვინც ყოფილა, განაცხადები შედის დღეში ძალიან ბევრი. შესაბამისად ფინანსების განაცხადება შედის. ხო, მაგრამ მარტო ოპერაცია ხო არა, ბევრი კომპონენტია, რეფერალური ჩამოგადაგებული, ვალიცირულად ჯანდაცვა და ასე შემდეგ მარტო ოპერაცია არა. რაც არ მინდა ვეთქვი. ხო, არა, ხედავ, ანუ ჯანდაცვაზე კი ხედავ, არ მიყვია რომ არ არის. მაგრამ ის არის რომ ეკონომიკური კოლაფსი და სამშობლო ადგილები არ აგებს. ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. ხარჯავ, ბატონო, ზაქმია, სამაზრდო ლარიგებს შემოსავალი მარტივად უშო მე როგორც ადამიანის კურნალობა გიჯდება მეორე 50 ადამიანის შიმშილის ხარჯზე. შიმშილის ხარჯზე ეგ არის, მარტივი ლოგიკა არის მაგაში ხა. გიორგი, სიტყვის თავისუფლების ნაწილსაც მითხარით და გადავდივარ ვატოსთან. ხო, ანუ სიტყვიან გამოკითხულთა დიდი ნაწილი თვლის, რომ ამ კუთხითაც არის გაუმჯობესება, ესე იგი წინა პერიოდთან შედარებით. თქვენ რას ფიქრობთ? მოკლედ, ნუ რუსთავიორი ყველაზე ესე ცნობილი კეისია, რომელიც, რა ვიცი, სიტყვის თავისუფლება შემოულაწუნეს ქართულ ოცნებას ევროსასამართლომ, ხო? ან სიტყვის თავისუფლება რამდენად არის, ანუ ხალხი ბიზნესამ თავის გამოსვლაში თქვა, რომ
მაცი ვარი, კი გაქვს არიელი, მაგრამ შეგიძლიათ ხომაღლა იყვიროთ თუ ანუ და ეს თუ არის სიტყვის თავისუფლება, კი ბატონო, სიტყვის თავისუფლება ვჭამოთ. მანამდე თუ აღვჭამდით ეს ლაპარაკს. აშკარა ჯობია აკირას კონცერტების ყვილი მომენტო. აშკარა ერთადია. ბალანსი ასე დააბალანსეს, ასე უყურებს? სხვა რაღაცას ვიტყვი ახლა.